გამარჯობა. ბიჭო, რაშია საქმე ეხლა? ამ ჩემი პოზიციის გულისთვის, ნუ სამწუხაროდ ესეთი ქვეყანა ვართ, ესეთი ქვეყანაა საქართველო. სამწუხაროდ, ხო და ძალიან ბევრმა კი არ მიმატოვა, ასე ვთქვათ. უბრალოდ უარ მოყვა. აი 37 წლებში ფოტოებს რო ფხეკდნენ, ხო იცით რა ეს? ხო, ეს მიმატოვა რაღაცა ცოტა ზედმეტი კი არა, ახლა ძალიან ესეთი ნათქვამია. უბრალოდ უარ მოყვა მეგობრებმა ბიჭი. საკუთარმა მეგობრებმა ერთი ურმა ძალიან ნათესავმაც, ნუ ძალად ნათესავმაც არ არის პრობლემა. აბსოლუტურად არანაირი პრობლემა ამაში არ არის, ვერ ვხედავ უბრალოდ. ერთი რამე უნდა იცოდეთ რა. მე სიმართლის მხარეს ვარ. თქვენ? აბახე.